მოვიდა ის დრო რომ ლიცენზირებული ნადირობა უნდა იყოს შველზე კურდღელზე გვაქვს ჩვენ ამის რესურსი იგივე კაკაბზე და ხოხობზე კურდღელის მოკლა კი არ არის ბრაკონიერობა ეს არის კანონის შეცდომა რომ დღეს კურდღელზე ნადირობა არ შეიძლება ერთ მონადირეზე წლიური ლიმიტი იქნება 10 კურდღელი და არა უმეტეს 1 კურდღელი ერთ ნადირობაზე კაცზე Am კანონთან ვერ იმუშავებ ისეთია. Უნდა იცოდე და უნდა გიყვარდეს. Მონადირეებიც უნდა გიყვარდეს და ნადირიც უნდა გიყვარდეს. ასე მგონია რაღაც წარმოუდგენენ მომავალს ხედავ წინ. Კურდღელი რომ მრავლდება, ასე ვთქვათ, ბიჭებს უკვე ცოტა ის უჩნდებათ, იცი, ინტერესი უჩნდებათ, რომ ნეტა არ შემოვა ეს სიახლე, რომ დაიშვას ნადირზე ნადირობა. Რა სიახლეებს ველოდებით? Ალბათ შენზე უკეთესად ამას მე ვერავინ ვერ მეტყვის რა მთელ საქართველოში და იქნება რამე მოგვიყვეო. Სიახლეები ძალიან ბევრია ფაქტიურად მთლიანად ტრიალდება სამონადირეო სისტემაზე, რო ვთქვათ. Ჯერ მოკლედ იმას ვიტყვით, რომ სამინისტროში გაჩნდა ველური ბუნების ეროვნული სააგენტო, რომელსაც კონკრეტულად ნადირობა და თევზაობა ეხება. Akamde არ იყო კონკრეტულად ისეთის რომ აი ვინ დაალაგებდა სანადირო სისტემას, ვინ გააკეთებდა მონიტორინგს. Რეალურად მონადირე არ იყო სამინისტროში. Კი იყვნენ კარგი ზოოლოგები, ბიოლოგები, იქთიოლოგები, მაგრამ კონკრეტულად სამონადირო დარგის სპეციალისტები არ იყვნენ და მე ძალიან მიხარია რომ ძირითადი მუხტი არის მონადირეებისგან შემდგარი და გაკეთება ისე როგორც მონადირეებს გაუხარდათ რომ E kargi ar da romeli წლიდან მოხდა ეს რეფორმა ასე რომ ვთქვათ რომ მონადირეები რეფორმა მოხდა ნაციონალობრივ ანუ თავიდან გაკეთდა საშენი და ჩვენ მივხვდით რომ ენდემური სახეობების თვით აღწარმოება ვერ ეწევა მოთხოვნას და საჭირო გახდა ენდემური სახეობების მოძიება და გამრავლება ანუ საშენების შეუქმნით გნოლის კაკაბის კოლხური ხოხბის პრობლემურია ის ადედეს თქვა სამონადირე მეურნეობას რომ ზუნდოდეს თავისით გაამრავლოს საიდან უნდა იყოს სადედე ჯგუფი ვინაიდან ჩვენი უმეტესობა არის ჩვენი ფრინველების ენდემური ან თქვა კავკასიის რეგიონის თუ მხოლოდ საქართველოსი არა უნდა იყოს კონკრეტულად ეს სახეობა გამრავლებული და ამან გადაგვაწყვეტინა რომ შევქნათ საშენი რომ შემდეგ სხვას მივცეთ სადედე ჯგუფები ძალიან დიდი პრობლემა იყო ხოხობთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბუნებიდან ამოღებული კვერცხიდანაც კი იყო ჰიბრიდების რაღაც რაოდენობა. იმიტომ რომ ვიღაცამ თავის დროზე გადაწყვიტა მანჯურიული ხოხვის ბუნებაში გაშვება, არ იცოდნენ უბრალოდ რას აკეთებდნენ, გონიათ რომ რაღაც პატრიოტული საქმე გააკეთეს, სინამდვილეში ძალიან დიდი ზიანი მიაყენეს ბუნებას. შესაბამისად, აი ხლა ბუნებაში სანამ გაუშვებთ DNA-ის დონეზე ხდება მათი იდენტიფიცირება, რომ ნამდვილად კოლხური გაუშვათ და არ კონდეს რაღაც ესეთი შეპარული სქემები. ძალიან მაგარი არის, ანუ ზუსტად მიდის იმაზე მუშაობა, რომ საქართველოს კონდეს ისევ ქართული ნამდვილი ბუნება, რასაც ქვია. Და თან არის მარტივი. Სადაც საშენი ქონდა, სარჭალის საშენ მეურნეობაში, სულ არის 104 ჰექტარი. Და ესე საცდელად გაუშვით სულ ორი ერთი დედალი და ერთი მამალი ხოხობი. სულ ორი ცალი. მეოთხე წელს დავთვალეთ 12 ბუდობა, ანუ სადღაც 140 ფრთა. ეს რაც დავთვალეთ ერთდროულად და რაც გარეთ გავიდა და ძალიან ბევრი ვიცი რომ ნადირობდნენ კიდევაც, ნუ უკანონოდ, მაგრამ ანუ შეიძლება, ხო იმ პატარა ტერიტორიის მაგალითზე ვაჩვენეთ, რომ გაასმაგება შეიძლება თავისუფლად. ანუ თუ ჩვენ ამას საქართველოს მასშტაბით ხშირად გავაკეთებთ, თავისუფლად შეიძლება დაბრუნდეს ხოხობი და კაკაბი როგორც სანადირო ობიექტი, რასაც ითვალისწინებს ზუსტად ახალი კანონ პროექტი. შემოგვიგო, ძალიან მაგარი ამბავი არის რა. Მე ვერ წარმოვიდგენდი მასეთ ბედნიერება, თუ ოდესმე მომასწრებოდი. კარგისკენ. აი ზუსტად ეგ არის, რომ ყველა საქმეს უნდა ყავდეს თავისი, ვისაც უყვარს და უნდა ჩაუდგეს პროფესიონალი. სანადირო საქმე უნდა გააკეთოს მონადირემ. არ შეიძლება რომ უბრალოდ ზოოლოგმა და ხა თეთრი საროჩკით რომ ინსტიტუტი დაამთავრა და ტყე მარტო ინტერნეტით აქ ნანახი ვერ გაგიკეთებს. შეიძლება ძალიან უნდოდეს, უბრალოდ ვერ გააკეთებს. ის უნდა იცოდე ორი სამჯერ მაინც უნდა იყო ტყეში გალუმპული დარჩენილი ისეთი რომ ის ყველა იმას უნდა ცნობდე ფოტოს
scenarez, auzi, ăla persoană ținobde ic, ră, trebuia să o dea, dar trebuie să gîcoardes. 3-4 rame mai sunt acolo ხო? Cartulator, caravșe. Ეხლა კი გირჩევთ გამოიწეროთ ჩემი აქ, რომ არ გამოგჩეთ საინტერესო ამბები მონადირეთა სამყაროდან. გიო, რაც შეეხება კურდღლების ამბავს, მაგ სფეროზე რა ხდება საერთოდ? კურდღელი ზოგადად არა მარტო კურდღელი, ახალი კანონით გათვალისწინებულია ბევრი სიახლე. Ნუ პირველი არის გამოცდა, რომ მონადირემ უნდა იცოდეს რაზე ნადირობს. Აი თქვენ შეხვდებოდით ახლა ინტერნეტში ვრცელდება კაჭკაცზე დააჯარიმეს, ნუ ზოგიერთმა მონადირემ რომ აი კაჭკაცზე როგორ შეიძლება კაცის დაჯარიმება. Კაჭკაჭი რომ მოკლა, იმიტომ კი არ არის ის მაინდამაინც დასაჯარიმებელი, რომ მოკლა და რა მოკლა რო არ იცის, რო კითხულობს მანქანიდან ნასროლით ჯერ, რომ რა მოუკალი, ხო? Ანუ ის დურაჯი იქნებოდა იქ თუ აი ნებისმიერი წითელი ნუსხის ფრინველი ყველაფერს ესროდა ის. Აი ზუსტად ეგ არის ცუდი, რომ გამოუცდელი ხალხი, ანუ აბსოლუტურად არამცოდნე ხალხი ჯინსების და შავი ლაკის ტუფლებით, აი ესე გავიდა, თოფი ყველას ჰქონდა. Ანუ რაღაცას კლავს და არ იცის რას კლავს. Ძალიან ბევრი აი ყანჩებს ხოცავენ ახლა და აი წერო მოუკალი ან ბატი მოუკალი. Ნუ აბსოლუტურად ნოლია განათლების დონე. Გამოცდა პირველ ეტაპზე არ შეეხება, ესე გადაწყვიტეთ რომ მონადირეთა ნებათაღელვა არ გამოგვეწვია, ვისაც აქვს თოფი გაფორმებული და ლიცენზია ერთხელ მაინც აღებული, ანუ კანონიერი მონადირის სტატუსი ვისაც აქვს, ა კატეგორიის გამოცდა ჩაითვლება ჩაბარებულად იმათ. Და რატომ B კატეგორია უკვე იქნება გამოსდით, იმიტომ რომ აქამდე ვერამ ვერ იტყვის რომ გადამფრენზე თუ ნადირობდით, ოფიციალურად ცხოველზე და ფრინველზე აგზავლი იყო ნადირობა. ზუსტად მივედით იქამდე რომ მოვიდა ის დრო რომ ლიცენზირებული ნადირობა უნდა იყოს შველზე, კურდღელზე, გვაქვს ჩვენ ამის რესურსი, იგივე კაკაბზე და ხოხობზე. Რა თქმა უნდა აღწარმოებები უნდა შევაშველოთ ფრინველს განსაკუთრებით და კურდღელზე მე როგორც სამინისტროს თანამშრომელი ძალიან ხშირად მითქვამს რომ კურდღელის მოკლა კი არ არის ბრაკონიერობა, ეს არის კანონის შეცდომა, რომ დღეს კურდღელზე ნადირობა არ შეიძლება. Მე ძალიან ბევრ მონადირესთან ვარ ურთიერთობა და მდევრით კურდღელზე ნადირობაზე რომ ვინმე მითხრას ბრაკონიერობა არისო, არ არის ბრაკონიერობა, ეს არის სილამაზე. Თუნდაც მეძებარი ძაღლით აი ეს ნაბულიდან ძალიან ხშირად ვერც წესით არიგით უნდა უთხრა რომ კანონდარღვევა, მაგრამ ვერ ვეტყვი და არ ვეტყვი, იმიტომ რომ ეს კანონდარღვევა კი არა, ეს არის კანონის სუსტი წერტილი. Აი ზუსტად ეს გამოსწორდება. Ანუ ჩასაკორექტირებელია ეს. Რა თქმა უნდა. Ანუ უნდა მოხდეს რეგულაცია. პირველად მოხდა წელს რომ ტურისტ და ინგლის პოპულაცია დაუთვალეთ როგორც იქნა დაიხარჯა თანხებიც, რა თქმა უნდა, სერიოზული სამუშაო გაწიეს, არა მარტო თქვათ სამონადირეო ხაზიდან, ძალიან დაგვეხმარა სხვადასხვა ინსტიტუტები და რაც შეეხება ტურის ამოღებებს ზანეთ, ყველა მუნიციპალიტეტს აქვს კვოტა გადაგზავნილი ის, რაც შეუძლია გადაწყვიტონ თვითონ, ანუ სამინისტროს ჩარევის გარეშე ყველა მუნიციპალიტეტს აქვს თავისი კვოტა და თუ ამ კვოტას აითვისებენ, უკვე ჩვენ შეგვიძლია სამინისტრომ დამატებითი კვოტა გამოვცეთ. ისე რომ რო ამბობდნენ, რომ აი რაღაცის უფლება არ აგვაქვს, ყველაფრის უფლება გაქვთ, მივიდნენ თავიანთ გამგეობაში და აიღონ ნებართვები. Ანუ გაცემულია ყველა მთელი საქართველოს მასშტაბით გაცემულია ის კვოტები, რომელიც სამინისტროს ჩარევის გარეშე შეუძლია ამოიღონ. ანუ კონკრეტულად მუნიციპალიტეტს შეუძლია გასცეს ის კვოტა. დიახ, მშვენიერია, იდეალურად არის მოგვარებული. Აი რეგულირებამ გამოიწვია ზუსტად ის, რომ უცებ გამრავლდა. პირველივე წელს დაეწყო კურდღლის და ხოხობის რაოდენობა მოიმატა, საგრძნობლად მოიმატა, რაც გვაძლევს ძალიან ოპტიმისტურ იმედებს იმის, რომ გამართლებს ლიცენზირებული ნადირობა კურდღელზეც და შველზეც. მარტივი არ იქნება, ლიმიტირებული რა თქმა უნდა ახლა ყო თავისთავად აუცილებლად. ზოგადად შეიძლება ფრანგული მოდელი გადმოვიტანოთ მაგისი, ანუ ერთ მონადირეზე წლიური ლიმიტი იქნება 10 კურდღელი და არა უმეტეს 1 კურდღელი ერთ ნადირობაზე კაცზე. იდეალური ვარიანტია. იქნება პლომბები, გაუკეთდება ფეხს თქვათ მონადირებულ კურდღელს იქნება თუ შველს დანიშნა, ანუ პლომბს წინასწარ ყიდულობ, შეგიძლია მაქსიმალური რაოდენობა იყოს 10 ცალი, მაგრამ შეგიძლია იყიდო 5-4 თქვათ თუ არაპირებ მეც რა.
ასე მგონია რაღაც წარმოუდგენენ მომავალს ხედავ წინ. არა, ანუ როგორი ეცი მთავარი არის მონდომება და ამ საქმის სიყვარული რო თუ მონადირი არ ახარ ამ კანონთან ვერ იმუშავებ ისეთია. უნდა იცოდე და უნდა გიყვარდეს. მონადირეებიც უნდა გიყვარდეს და ნადირიც უნდა გიყვარდეს. ძალიან ბევრი ასეთ ვითომ გარემოს დამცველის იმითია რომ აი ანადგურებენ რაღაც არა, ნუ ის პირველი არის ბუნების სიყვარული. ჯერ ზოგადად თოფიანი კაცებია არ არის ბუნებასთან მოკლედ ექსაქმე არ გაცდება რა. ხო. მონადირე სულ სხვა აი ნადირობა იწყება ზურგჩანთის ჩალაგებიდან, იქ საგზალით. შეიძლება არ გაისროლო, აი კარგი ნაბულის მერე თქვა ფოტო გადაიღო, ვიდეო გადაიღო, წამოხვიდე ყოფილი დარჩი, იმიტომ რომ მონადირი არ დადის იქ რომ რაღაც შეჭამოს და რაღაც ბალკალი მოაგლიჯოს და რაღაცა ნამდვილად. ხო, მუცელი ამოიყოროს. ანუ ნადირობა არის ხელოვნება და ბევრმა უნდა გაიგოს. სამწუხაროდ იქნება რაღაც ისეთი ფენა, რომელიც იტყვის, რომ აი რავჭამო ანის, მაგრამ ან ბაბუა ჩემი ნადირობდა და კანონი ამიგძალას, არის ეგეთი ისიც, მაგრამ მე მჯერა რომ ჩემი არხი მასეთ ადამიანებს ცოტა ჩვენსკენ გამოახედებს. ხო, მეტი განათლება გვინდა ამ დარგში. აი კონკრეტულად ველური ბუნების სააგენტოს, ანუ გათვლილია უკვე პროექტებით, რომ ჩვენს ტერიტორიაზე საკვირაო სკოლები გვინდა გავაკეთოთ დამწყები მონადირებისთვის, ბავშვებისთვის, მეთევზეებისთვის, როგორ ააწყონ ანკესი, სხვადასხვა კლუბებიდან მოვიწვევთ, თქვათ, გაშოლტვით თევზაობისთვის ერთ ლექციას ჩაატარებენ, თქვათ, ტივტივით მოთევზავები, მეორე, ბავშვმა უნდა ისწავლოს წორი რა არის, რატომ არის ის ბრაკონიერობა, უნდა იცოდეს, ის სისხლში უნდა ქონდეს. ის კი არა, რომ კანონი მიგძალავს, რატო გიგძალავს, უნდა იცოდეს, ის ბავშვობიდან უნდა მოდიოდეს. კარგი იქნება თუ მონადირები ოჯახში წინას არ აუხსნით ჩვენს მომავალთაობას და მონადირეებს, რატო არის ცუდი ბრაკონიერობა და რატო არის კარგი, ჯერ ერთი ლამაზია კარგი ნადირობა. ლამაზად სამონადირო ტანსაცმელში გამოწყობილი, ტანსაცმელსაც მნიშვნელობა აქვს. აი ჩემთვის ძალიან ის ახლა ფინანსური მდგომარეობა შეიძლება საქართველოში არ არის ისეთი მაღალი, მაგრამ აი სავალალო სიტუაციაში კი არის. ჯინსებით და იმითი აი არა ეთიკურად მიმაჩნია, ცუდად ხდება თვალში, მე მესმის, ხო, დუხჭირი ცხოვრების გამო ვერ ვახერხებთ რა ჯერ ასე ვთქვათ ევროპულ დონეზე გადმოსვლას, მაგრამ მე მჯერა კულტურა ამაღლდება, დონე ამაღლდება, რაღაცა გარკვეული ხალხი ამაში ჩაერთვება ისეთი გონები თუ აი ძალიან ბევრი ხა ჯუფები ვიცი ისეთი კლუბები, არა გაერთი საძმაკაცოები, რომელმაც დაიწყეს თქვათ იქ ევროპული ტასაცმის თავისი პეცი და სილამაზე აქ ამასაც რა იმ სუფრას ნანადირებზე სურათის გადაღება დიდი მნიშვნელობა აქვს. აი თუნდაც ხო უნგრეთში ვიყავით ბოლოს და ირემ ლაღის რქებით ესე სწორად დავდექი რომ გადაეღოთ და არა 45 გრადუსიანი კუთხე, ანუ ყველაფერს თავისი მნიშვნელობა აქვს. როგორ დაალაგებ ის სისხლიანი აქ ნახევარ გაპუტულს კაპოტზე რომ დაყრიან, ეს არა ესთეტიკური, არა მონადირულია. ანუ ჩვენ აი სილამაზეები უნდა დავინახოთ რა. ხა კანონში ეგ არ არის გაწერილი ახალ კანონში რომ კაპოტზე როგორ დაალაგუანის, მაგრამ ეს უკვე შინაგანი ესთეტიკა მონადირის. ამიტომ ერთმანეთს მიუბაძოთ და დავინახოთ ერთმანეთში კარგი და აი ეს კარგი გადავიღოთ ხოლმე ერთმანეთისგან და მე მგონი გავიზრდებით სულყველანი რა ერთად. ბევრჯერ აი სიმართლეს არ ვლაპარაკობდით, ან თვალს არ უსწორებდით, ყველამ ვიცით რომ დღეს ნადირობენ ძალიან ბევრი ნადირობს შველზე. ეს შეიძლება მოექცეს კანონის ფარგლებში, ანუ ფაქტიურად ეს არის სახელმწიფოსთვის დამალული შემოსავალი, დაკარგული შემოსავალი და ნუ ისო ბრაკონიერობის ხელშეწყობა და ის რომ ბრაკონიერობს ჯარიმა ჯარიმა და ამიტომ დედალს მოკლავს თუ მამალს უკვე სულ ერთია. როცა კანონში ჩაშდება იმას ეწოდინება რავადაში მოკლას, რომ არ შეჯვარების დროს არ დაარღვიოს თქვათ გამრავლების ციკლი, რომ მხოლოდ მამზე ინადიროს საწყის ეტაპზე, თუ მივედით ისე რომ ტყეზიანი მიაყენაო შველმა რაოდენობით, შეიძლება მდედრის ამოღებაც უკვე, მაგრამ ამ ეტაპზე კანონით შეიძლება იყოს ლიცენზირებული დათვლილი კონკრეტულ რეგიონში რამდენი შეიძლება ამოიღოს. შეიძლება პირველ ეტაპზე ყველა მონადირე ვერ დაკმაყოფილდეს რაოდენობით თქვათ, მაგრამ ნელ-ნელა, ნელ-ნელა თუ არ დავიწყეთ, ვერასდროს ვერ მივართ ბოლოში. 250,000 შველი ყდება ავსტრიაში ყოველ წელს და ნუ ეს რაღაც ძალიან ისეთი დაუჯერებელი იყო, მეოთხედი მილიონი და ამის შემდეგ რაღაც გერმანიაში რომ მოხდი და 150,000 ყდება ყოველ წელს, საიდანაც სახელმწიფოში შედის შემოსავალი. ხორცი არის დოვლათი ქვეყნის, ანუ ხორცის მარაგია სერიოზული უხელესტირინო
ecologiurat subta producti. Ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, რომ საქართველოს წაადგება, საქართველოს ეკონომიკას წაადგება, ხალხს წაადგება. მე სხვადასხვა უცხოეთში მინახავს ხოლმე, აი ესე ჩვეულებრივ მაღაზიებში, ну, საოჯახო მაღაზიებში განსაკუთრებულად მინახავს ხოლმე, რომ გამოაქვთ აი ესე ნანადირევი ხორცი და იყიდება ოფიციალურად. Რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო ძვირი ღირს, მაგრამ ну, მინახავს ესეთი რაღაცა რა. Არ ვიცი, შენ შეგიმჩნევია თუ არა, ხო, ახლა. Არის მაღაზიები, მაგრამ აი 2-3 ევრო ღირს კილო. Მართლა? Ეხა ჩვენ იმაზე რო გადაიყვანო ხო? ტახის ხორცი ღირს 2-3 ევრო, ევროპის უმეტეს ქვეყანაში ესე ტრიალმაშობა ლავირებს ფასი და ჩვენთან 18-20 ლარი ღირს ღორის ხორცი, ხო? ანუ ის არის ეკოლოგიურად სუფთა ნატურალური პროდუქტი. გადასარევი ვარიანტი არის რა. ნუ ახლა სადაც 9 ლარი როვიან გარიშ, ნუ 10 ლარი მაქსიმუმ, აი ესე მეტი არ ცდება ფასი. და არის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. გიო, როგორც ვიცი, ეს უკვე მომწიფებული კანონ პროექტი არის, ხო, ასე რომ ვთქვათ. რამდენად ახლოსა ვართ უკვე მისულ კანონ პროექტი, პროექტის სახე, რასაც ქვია, თითქმის დასრულებულია, უბრალოდ დასრულებულია რაღაცა მუხლი დარჩა ისეთი, რომ ბოლომდე დამუშავებას მოითხოვს, ყოველ შემთხვევაში სამინისტროს ყველა დარგთან შეთანხმდა, გაიარა, მოწონებულია, კონკრეტულად ერთ თავზე არის საუბარი, რაც და დასასრულებელია ეს ინტერნეტულად. სამჯელოა მოკლედ ჯერ. სამჯელო ხო, იმიტომ რომ იქ კონკრეტულად ერთი პატარა მუხლი არის დასაზუსტებელი. ოღონ ეს არნიშნავს, რომ იმ სახით გავა, რითიც მორჩება. აუცილებლად გავა ეს საზოგადოებაში, ანუ ფართო განხილვაზე. გავა სამონადირეო საზოგადოებები, კლუბები, გადაეგზავნება ყველას და ვისაც ექნება შენიშვნა. დასაბუთებული შენიშვნა აუცილებლად შევიტანს თვლილებებს, თუ რამე კარგი და უკეთესი იქნება, იმიტომ რომ მადლობის მეტი არაფერი ეთმის ჩვენი ხრიდან. ეს არ არის ისე, რომ აი ვсё, ესია და მორჩა. თუ ვინმე, იმიტომ რომ ჩვენც ადამიანები ვართ, ერთია რომ ბატონი რევაზბეჟაშვილი და მე ვართ სამონადირეო მხრიდან, ჩართული არის ასევე ბიოლოგები, სხვადასხვა დარგის რამოდენიმე სპეციალისტი და რა თქმა უნდა იურისტი, იმიტომ საბოლოოდ იურისტი ალაგებს ამას კანონის ფარგლებში ყველას. ხო, მაგრამ ხო შეიძლება ვიღაცას კიდევ რაღაც უფრო დეტალზე უფრო კარგი მიდგომა ქონდეს. ანუ ჩვენ გავითვალისწინებთ მონადირეების შენიშვნებს, თუ ესეთი იქნება, ერთია რომ დაწერილია მონადირეებისთვის და არა ისე რომ როგორც რაღაც იყო რაღაცა პრეცედენტები ადრეც. ძალიან დიდი მადლობა ამ გაწეული შრომისათვის. კანონში არც უნდა მოხვედრილიყო ისეთი დეტალები არის, შეიძლება კანონქვედება რეაქცია იყოს, ნორმატიული აქტი იყოს. კანონში წერია ის, რაც ქართულ მონადირეებს მოაწყობს და იქნება კონკრეტულად საქართველოსზე მორგებული და არა რაღაც კოფი-პეისტები. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია რა. ფაქტიურად აშკარად იგრძნობა, რომ ქვეყანა წინ მიდის რა, იმიტომ რომ ეს ისეთი მტკივნეული თემა იყო ჩვენთვის მონადირეებისთვის, ნუ არ ვიცი რა. და აი მართლა გამოჩნდა ასე ვთქვათ თეთრი ნათელი წერტილი რა. შემოგევლა, ძალიან დიდი მადლობა გიო ამ გაწეული შრომისათვის, თელს შემადგენლობას რა.